ჩვენი საუბრიდანაც გამოჩნდა და ისედაც ნათელია, რომ ყველას გვაინტერესებს, რას ფიქრობენ თინეიჯერები, რა პრობლემები აქვთ მშობლებთან, საზოგადოებასთან, რა არის, რაზეც პირისპირ საუბარი უჭირთ სხვადასხვა მიზეზის გამო. ჩვენი ჟურნალისტი გვანცა კილანავა გავიდა ქუჩაში და შემთხვევით შერჩეული თინეიჯერები ჩაწერა, ნახოთ, რა სათქმელი აქვთ მოზარდებს. ძალიან დიდ მადლობა სვეტყვი იმის გამო, რომ ესე მივლიან სულ ყუადღებას მაქცევენ, ნუ ზედმეტად არა, ანუ კაცები არ არიან, სუბუქები არიან ჩემთან და გამგებები არიან. ახლა როგორიც ვარ და რაღაც წარმოადგენ მაგათი დამსახურებად. შემშობლებს ეყოდი, რომ ორივე ძალიან მიყვარს და ყველაფერს სწორად აკეთებიან ჩემს მიმართ. ძალიან დიდი მადლობა დღეს როგორც თავისუფლებასაც მიქვნიან, იმიტომ რომ არაფერ შეარ მოძგან შეზღუდული და მაქსიმალურად დამოუკიდებლად ვცხოვრობ და ეს არის დასახსნელი ჩემთვის ყველაზე დღევანდელ საყაროში. მინდა რომ უთხრა ჩემს მშობლებს, რომ ცოტა მეტი თავისუფლება მომცენ და არ შემზღუდონ. აუცილებლად გავამართლები იმედებს, რომელიც ჩემზე აქვს დამყარებული და ის რომ არაც ჩემში ჩადეს, ოდესმე აუცილებლად გადავხდი. გეთყოდი მადლობას პირველ რიგში, იმიტომ რომ რა მიზნებიც ხონდა ცხოვრებაში, იმის მიღწევისთვის ძალიან დამეხმარნენ. გეთყოდი რომ შეიძლება ცოტა ნაკლებად კაცრი იყვნენ სწავლის მხრივ, მაგრამ მაინც კაი მშობლები არიან და მიყვარს ორივე და ისიც მომწონს, რომ ისე მიღებენ როგორიც ვარ. მადლობას უხდი ჩემს მშობლებს, კარგი არის მშობლებისთვის და ნებისმიერ საკითხში გვერდში მოვწონს. ჩემს მშობლებს აქვთ წესები და კანონები, რომელსაც უნდა დავემორჩილო. 11 საათს მერე აღარ შემიძლია რომ ტელეფონი და კომპიუტერი გამოვიყენო. ტელევიზორს ჩართვაც კი არ შემიძლია. 11-ის მერე რომ ტელეფონს არ მაძლევენ, უფრო მსუბავს და მამამაც შეიძლება ცოტა ჩაკეტილი გამოვიდე. და ამიტომ სასურველია ცოტა მეტი თავისუფლება. ჩემი აზრით თინეიჯერებისთვის თავი არის რომ კარგი ურთიერთობა ქონდეთ მშობლებთან. მშობლები უნდა ინტერესდებოდნენ საკუთარი შვილის სამეგობრო წრით. და თუ ვიმე მეგობრის მიმართ რამე ეჭვი გაუჩნდებათ, რამე გაუგებდი თუ რამე გარკვეული მიზეზი ექნება მას? ყოფილა ერთხელ რომ რაღაც მოატყო და მაგის გამო ნდობა დავკარგე მაგან და ძალიან ვნანობ ამას და აღარ გამემაფისეთ რაღაცას აღარასდროს და აი მაგის მე რომ ენდობიან, მაგითაც მადლობელი ვარ ძალიან. თინეიჯერებისთვის ყველაზე მთავარი ანდობა, რადგან თობიდან იწყება ყველაფერი. ჩემი აზრით აუცილებელი არის, რომ თავიანთი აზრის გამოხატვა შეეძლოთ და ამაზრის გაყოლა. თინეიჯერებს ამასაცი ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, იმიტომ რომ თითოეულ სიტყვას და თითოეულ ასე ვთქვათ, საზოგადოებაში მოხდეთ აზრებს, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად აღვიქვამ. თინეიჯერობა ის ასაკია, რომელიც ბიორამეს წყვეტს მომავალში, საიც წაგიყვანს. უფროსი თაობისგან არ უნდა იყოს არასდროს წამოსული ის, რომ აი ეს თაობა ისეთია გაუნათლებელი, ამ შემდეგ და ყოველთვის უნდა იყოს ერთ-ერთი პატივის ცენტრი. ნებისმიერ თინეიჯერისათვის თუნდაც ცირედი პრობლემა ძალიან სერიოზულია, ამიტომ სხვა მშობლებს ურჩევდი, რომ ნებისმიერ საკითხში დაუდგნენ ახალგაზრდებს გვერდში. მშობლებს გურჩევდი, რომ საკუთარი თავი დააყენონ თავისი შვილის ადგილას. ოღონდ არა ეხლა როგორებიც არიან, არამედ როცა თვითონაც ბავშვები იყვნენ. და ისე განსაჯონ მათი ქმედებები, ხა როგორც ზრდასრული ისე რომ აფასებენ ამ ყველაფერს, ცოტა სხვანაირად ჩანს და კაფიოდ ჩანს მათთვის რა არის ცუდი, რა არის კარგი, ასე ვთქვათ, მაგრამ როცა ჯერ მოზარდი ხარ, არის ეს ყველაფერი და ბევრი შეცდომის დაშვება შეიძლება. არის შემთხვევები, რომ რა პროფესიაც მშობლებს უნდათ, იმას აძლევენ ბავშვს, რაც ძალიან არასწორია, ბავშვი ძალიან ზედმეტ სტრესში არის და შობელიც იმას ვერ მიიღებს, რაც უნდა. აუცილებელია, რომ ობიექტურად და ადეკვატურად გაანალიზოს შობელმა ბავშვის პრობლემა და შესაძლებლისდაგვარად სწორად მიუდგეს და დაეხმაროს. თინეიჯერები ვართ ისეთები, რომელსაც ამ ცხუბით არაფერი გამომდის. თავიაც ყნარად აგუსა და ყველაფერი გესმის. შვილებს არ უნდა ეშინოდეთ ადრეს გამოხატოს და ყველა მშობელი ისეთი უნდა იყოს, რომ შვილის ადრეს მოუსმინოს და გვერდში დაუდგეს ყველანაირად. 15 წლამდე 14 წლამდე უნდა აკონტროლო, ასე ვთქვათ, სად ადის, მაგრამ მერე უკვე ჩემაზე თავისუფლება უნდა მისცე ბავშვს და თავისით უნდა მიხედოს თავის თავს, ასე რომ ვთქვათ. ზირთაც ემორჩილებდი და ჩემს და უჯერებ.
არ მინდა ის რო განერვიულდეს. მე მე პრობლემასთან დაკავშირებით უნდა სასხარულო იყოს ან სამწუხარო იყოს, შემიძლია რომ გახსნებოს საუბრო ჩემ შოველს ამ შესახებ. შოვეთუ ზედმეტად კაცია, უკვე ბავშვი აღარ იგებს მის ნათქვამს და იქით ანუ რა თქმა უნდა კაცია შოველი შეება მით უფრო ასე ვთქვათ აუტანელი იყოს ბავშვი. შოველი უფრო მეტი იყოს ვიდრე მეგობარი. დიდებისთვისაც და მოზარდებისთვისაც თავარი თავისუფლება.